Am tot epșit Tbilisis mtavrobis xdoma iqveba pirdapir eterši vrtavt Kaxa Kaladzes. Ilan Fidobis, mă gobre, pomoge să nu mă ყველას, მინდა რამდენიმე temas și aveho, și am de cada uidet, trebuie să strigit gatoli să ne buli să cât trebuie să gănhiloze, gata să scotile obis mire baze. Pirueli, minda și vach se no, de da calakis mosahle obas, rom de da calakși, sașo baos, sopeli, gaix neba, ozda sam de kembers, ce n-am asta dacă și rebit, talem bevri vi s-a obret, tumța, Kide vertchel minda mi umarto sazogadoebas 23 dekembers ixneba saakhaltslo sopeli romelits 14 ianuramde ikneba da gvekneba qola shesadzlebloba am dgheebis ganmolobashi miwidet saakhaltslo sopelshi miuqanot chveni shvilebi shvilishvilebi patarebi gavertot ar gamotovot tkens patarebtan ertat da esrot Namdul, Tresa Sauls, cu un gelul debat, egrețo de buli, pleșmobi, ta sa ahatlo, concerti, dramerebi, cu cistia tris, tahiobebi, șeknian, dauit scarsana haobas, zegi, ozda samši, zeg, sahamos, švica adze, dait sreba, arnișnuli, honizie bebi, da, rats, olazem, tavaridam, nișnolovani, vicirozalem, beuri, patara elodeba, Taulis Babua obzandeba, ahlac gzașia, da odzda samši, sagamos, švica adzem, šemogvirt deba, da binas da ideps, sašobaom, sopel, štartsmune bulivar, Taulis Babuas, didistum rianoba, ekneba, am, sadgesa saulom, drepši aserom, kelo debit huelas, orbelianis, moedanze, tresa sauli arisik, sadat sertobam, švidobadam, Sigvarulia. Ertat ceuknat sa ahatslo ganskoba chuens kalakshi. Segi, švitsaadze mobzandeba Taulis Babua, da amis shemdeg gaimarteba koncerti, da 23-dan qovel dghiur rejimshi adamianebs ekneba shesazdlebloba sa ahatslo sopelshi nakhos svadasva gasartobi ghonizebebi, teatraluri tsarmodgenebi da ratkma unda qovel sagamos gaimarteba svadasva tipis koncertebi sadats Monatile obas mi-ireps, cartuli estradis, varsploiebi. Aserom ozda samši, sagamos, švitsaadze, gelo debit, huelas. Minda shevekho zaliam nishnolovan temas. Huela micis ramdenad nishnolovania piradat chemtvis. Chveni tanagundelebistvis, kalakši, rekreatsiuli sivtseebis, arsebuba. Ramdenad nishnolovania akhali parkebi, ganakhlebuli skverebi. Მოწესრიგებული ასეთი სივრცეები იმისთვის რომ პირველ რიგში გამოვასწოროთ არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა და რა თქმა უნდა ყველაზე მეტად რაც ალამაზებს და რაც უხდება ჩვენს დედაქალაქს ეს არის მწვანე სივრცეები ქალაქში სხვადასხვა უბნებში სხვადასხვა რაიონებში გამზირებზე ქუჩებზე და ასე შემდეგ Ჩვენ ვიდექით სერიოზული გამოწვევების წინაშე. Იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკა იყო და ძალიან ცუდი, მინდა გითხრათ, რომ ხდებოდა რეკრეაციული სივრცეების განადგურება. Ხდებოდა სპორტული მოედნების წართმევა ახალგაზრდებისთვის და ამ სივრცეებში სხვადასხვა სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. Ზოგი კორპუს აშენებდა, ზოგი საოფისე ფართებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ჩვენ არანაირი წინააღმდეგი არა ვართ იმისა, რომ ქალაქი განვითარდეს, მოხდეს აღმშენებლობა, რა თქმა უნდა, უნდა აშენდეს ახალი კორპუსები, ახალი საოფისე ფართებით, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს, მეგობრებო, სწორად. Და უნდა მოექცეს და მოქცეულია უკვე ჩარჩოებში. Kalakis, sori, urbanuli, ganvitareba. Aris principulat nishnolovani,
და ჩემი საარჩევნო დაპირება იყო, რომ რეკრეაციული სივრცეების ხარჯზე, პარკების, სკვერების, სპორტული მოედნების ხარჯზე არცერთი მშენებლობა არ განხორციელდებოდა და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ მიდგომით ვართ დღესაც. Და ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა მიმართულია იმისკენ, რომ რა შეიძლება მეტი ასეთი მწვანე სივრცე შევქმნათ ქალაქში. Და ასევე, რაც წაღებული აქვთ იმისთვის, რომ განეხორციელებინათ სხვადასხვა სამუშაოები, მოვახერხოთ, შევძლოთ, მოველაპარაკოთ მეპატრონებს და ეს სივრცეები დაუბრუნოთ დედაქალაქს. Ჩვენ რამდენიმე დღის წინ დავაბრუნეთ მზიურის პარკში გასხვისებული მზიურის ტერიტორია. Და რა თქმა უნდა, აქ ჩვენ განვახორციელებთ პროექტს, რომელიც იქნება გაგრძელება მზიურის პარკის და კიდევ ძალიან დიდი ტერიტორია დაემატება არსებულ პარკს და კიდევ უფრო მეტი სივრცე შეიქმნება იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ პარკს იყენებს ყოველდღიურად. Მინდა ასევე დღეს საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია. Თქვენ იცით, ვაკის პარკში წლების წინ გაცემული იყო სამშენებლო ნებართვა. Პირველად 2013 წელს, როდესაც გიგი უგულავა გახლდათ დედაქალაქის მერი, მაშინდელმა მერმა გასცა სპეციალური ზონალური შეთანხმება 2013 წელს ამ ტერიტორიაზე, მრავალსართულიანი შენობის მშენებლობის თაობაზე და ამავე წელს მანვე შეითანხმა სამშენებლო პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა 7 თუ 8 სართულიანი სასტუმროს მშენებლობას, რაც, ნუ, რა თქმა უნდა, ამ სივრცისთვის კატეგორიულად მიუღებელია. Აი, ეს არის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელებული იყო ვაკის პარკში. ვაკის პარკი არის რეკრეაციული სივრცე, პარკი, რომელსაც უამრავი ადამიანი იყენებს, პატარა, დიდი. შესაბამისად, ასეთი მასშტაბური პროექტის განხორციელება რეკრეაციულ სივრცეში კატეგორიულად მიუღებელია და ძალიან ბევრი ადამიანი აპროტესტებდა აღნიშნულ ფაქტს, ვისაც ეს ქალაქი უყვარს, ვისაც წარმოუდგენია და ვინც იცის, რამდენად მნიშვნელოვანია მწვანე სივრცეები ჩვენი ქალაქისთვის. Უამრავი ადამიანი აპროტესტებდა, ყველას მინდა მადლობა გადაუხადო და მე, როდესაც 2017 წელს თბილისის მოსახლეობის უმრავლესობამ ხარი დამიჭირა და ამირჩია, ჩვენ მაშინვე განუცხადეთ, რომ ეს პროექტი არ და ვერ განხორციელდებოდა ვაკის პარკში, იმიტომ რომ ეს არის რეკრეაციული სივრცე, ეს არის პარკის ტერიტორია და, რა თქმა უნდა, ეს სივრცე იქნება ყველანაირად მოწესრიგებული. ესე იგი, მინდა ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ მთელი ამ ხნის განმავლობაში თუ რაზე მიმდინარეობდა მუშაობა. დღეს უკვე მონაცვლეობა განხორციელებულია. ესე იგი, პირველად შემოთავაზებული საკომპენსაციო თანხის ოდენობა გახლდათ 5.700.000 დოლარი, რომელსაც აღნიშნული კომპანია თავის პროექტს და იმ ტერიტორიას ასე აფასებდა, რაც ჩვენთვის მიუღებელი იყო და მთელი ამ წლების განმავლობაში ამაზე მიმდინარეობდა დავა, ამაზე მიმდინარეობდა მოლაპარაკებები. თუმცა მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ ნაკვეთის ღირებულება, რომელსაც ამ კომპანიას საკომპენსაციოდ გადავცემთ, არის 2.800.000 დოლარის ღირებულების დაახლოებით 3.000.000 დოლარით ნაკლები, ვიდრე კომპანიას ჰქონდა მოთხოვნილი. მუსმენდით კახა კალაძეს.